განვაგრძობ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ წინა საუბარში შევჩერდით წმინდა გრიგოლ ნოსელის ნაშრომის „რა არის ქრისტიანის სახელი“ დაახთქმა იმ მონაკვეთზე, როდესაც მოძღვარი სახეობრივი მაგალითების მოხმობით ცდილობდა წარმოეჩინა, თუ რაოდენი საფრთხე იყო სახელით და შინაარსით განსხვავებულობა პიროვნებაში, რომ სახელი ერთს გვაუწყებდეს, თვითონ კი სხვას მოქმედებდეს, შეუფერებელს და უღირს იმ სახელისათვის, რასაც ატარებს, ამ შემთხვევაში ქრისტიანის სახელისათვის. ჩვენ მოვიდანთ ამ ნიმუშებს, რასაც მოძღვარი გვაუწყებს, და მათ კვალობაზე, ამ ნიმუშთა კვალობაზე, ეჭვი არ გვეპარება, რომ სმენელიც იმავე დასკვნამდე მივა, რა დასკვნამდეც მოძღვარი უკვე მისულია, რომ დიდი საფრთხეა გვერქვა სახელი და მათ შორის სახელთა უაღმატებულესი, ყველაზე უფრო აღმატებული სახელი, და შეუფერებელნი ვიყოთ ჩვენი ქმედებით ამ სახელისა. რადგან ამით, ამ შეუფერებლობით, არა მხოლოდ საკუთარ თავს შეურაცხყოფთ, არამედ გაცილებით დიდი საფრთხისაა, რომ შეურაცხყოფთ თვით იმ სახელის მომნიჭებელს და იმ სახელის ბუნებით შინაარს. მოძღვარი ამბობს: თქვათ ისეთ ვინმეს, ვინც იჩემებს მხატვრის ხელობას, ებრძანა მეფის სურათის დახატვა მათთვის, რომლებიც შორს ცხოვრობენ. თუ მხატვარი უშვერ და უგვან სახეს გამოსახავს დაფაზე და შემდეგ ამუსახურ ნახატს მეფის სურათს დაარქმევს, განამართებული არ იქნება ხელმწიფის რისხვა იმის გამო, რომ ცუდი ნახატის მიზეზით სინამდვილის არ მცოდნე ხალხში შეიბღალა პირველ სახის მშვენიერება. რადგან, როგორიც ჩანს, ნახატზე სახე უთუოდ ისეთად წარმოიდგინება პირველ სახის შესახედაობაც. მსგავსადვე, თუ განვაჩინებთ, რომ ქრისტიანობა ბაძვაა ღვთისა, ისინი, რომლებსაც ჯერ კიდევ არ მიუღიათ ამ საიდუმლოს, ესე იგი ქრისტიანობის მოძღვრება, როგორსაც ჰპოვებენ ჩვენს ცხოვრებას, იმ გვარს წარმოიდგენენ ჩვენს ღმერთსაც, რადგან სჯერათ, რომ ჩვენი ცხოვრება ღვთის ბაძველობის გზით წარემართება. ამრიგად, თუ ყოველგვარი სიკეთის ნიმუშს ჰპოვებენ ჩვენში, ჩვენგან თაყვანცემულ ღმერთსაც ირწმუნებენ როგორც კეთილს, მაგრამ თუ აღმოჩნდება ჩვენ შორის ვინმე ვნებებით სავსე და მხეცის მსგავსი, ვინც სხვადასხვა დროს სხვადასხვა მხეცური ვნების მიხედვით გარდასახავს თავის ჩვევით გამოვლინებებს, რადგან ჭეშმარიტად მხეცად წარმოჩნდება ყველაფერი ის, რაც კი ჩვენი ბუნების სიმახენ ჯეებში შთაისახება, და თუ კი შემდეგ ასეთი ვინმე ქრისტიანადაც უწოდებს თავს საკუთარი ცხოვრებით, ურწმუნოთა შორის გასაკიცხს გახდის იგი ჩვენგან რწმენილ ღმერთს. რადგან ყველასთვის ნათელია, რომ ქრისტიანის სახელი ღვთისადმი ბაძვის აღთქმა, კვლავ იმეორებს ამ უზენაეს დებულებას, რომ ქრისტიანის სახელი ესაა ღვთისადმი ბაძვის აღთქმა და დაპირება. ამიტომ ამგვართა მიმართ თავზარდამცემ რამ მუქარასაც აღმოთქვამს წერილი, როდესაც ამბობს: ვაი იმათ, რომელთა გამოც შეიგინება ჩემი სახელი წარმართთა შორის. ეს გახლავთ ესაიას 52 თავის მეხუთე მუხლი. სხვა ციტატებსაც მოუხმობს გრიგოლ ნოსელი და ამბობს: ფიქრობ სწორედ ზემური აზრისკენ წარგმართავს აგრეთვე უფალი, როდესაც ასე უბნება იმათ, რომლებსაც მოსმენა ძალუცთ: გახდით სრულნი, როგორც სრულია თქვენი ზეციერი მამა. ესა მათეს მეხუთე თავის 52 მუხლი. ნუ გასაგებია, რომ უფალი, რომელიც მორწმუნეთა მამად სახელდებს ჭეშმარიტ მამას, მოსურნია იმისა, რომ მამაში ხილული სიკეთე და სრულყოფილების მიმართ მსგავსება ჰქონდეთ მამისგან სულიერად შობილთ. აი ამ დებულებებამდე მიდის მოძღვარი. ჩვენ მაინც გვინდა კიდევ ერთხელ მივაქციოთ ყურადღება იმ საკითხს, რომ ქრისტიანობა ღვთისადმი ბაძვის აღთქმად კვალიფიცირდება გრიგოლისგან. აქ ტერმინ აღთქმაში მოძღვარი მხოლოდ ზედაპირულ გაგებას არდებს, რა თქმა უნდა. ჩვენ არ გამოვრიცხავთ და წამს და ნამდვილად ასე უნდა იყოს, ფიქრობთ, რომ ეს ტერმინი საკუთრივ ეკლესიოლოგიურ გაგებას უეჭველად შეიცავს სამღვდელმსახურო გაგებასაც და კონკრეტულად ბერული აღთქმის შინაარსაც იტევს, რადგანაც აღთქმა დაიდება რა ქრისტიანისგან ღვთისადმი ერთგულებისა და ყოვლითურთ ღვთის კვალზე სვლისა, ეს ფილოსოფიურად და ღვთისმეტყველურად იგივეა, რაც აღთქმა ღვთისადმი ბაძვისა. ამიტომ ქრისტიანობა თავისი არსით აღთქმის სარწმუნოებაა. ჩვენ აღვთქვამთ უფალს და შესაბამისად ამ აღთქმის აღსრულებელნი და ამ აღთქმის ერთგულნი, რა ხარისხითაც ჭეშმარიტად იცავენ აღთქმას, იმ ხარისხით უეჭველად ასკეტები გახლავთ, უეჭველად ბერული სიწმინდის მიმღებნი გახლავთ და
ეს ერთი დიდი და ყოვლითურად შემთლიანებული აღთქმა ღვთისადმი ყველა ქრისტიანისა, ყველა ჯეშმარიტი ქრისტიანისა, რომ ისინი ბაძველნი იქნებიან ღვთის ბუნებისა. Anu ყველა იმ სიკეთის დამტევნი და საქმით აღსრულებელნი, რაც საღვთობუნებაში მოიაზრება. Ჩვენ შეგახსენებთ, რომ ეს ნაშრომი გრიგოლ ნოსელისა ეპისტოლის ფორმითაა დაწერილი, ესე იგი ის აგზავნის და ელოდება პასუხს ადრესატისგან. მეტიც, თვით ფორმა ამ ძეგლისა, როგორც დასაწყისში თვით გრიგოლ ნოსელისგან იყო განმარტებული, რამდენადმე უცნაურიცაა, რადგანაც მოძღვარი არამხოლოდ შორს მყოფ მეგობარს უგზავნის ეპისტოლეს, არამედ ის ამ მეგობარს წარმოიდგენს თავის გვერდით მყოფად და თითქოს და ზეპირად ესაუბრება მას, მიმართავს, შემდგომ მისგან შესაძლო შემოპასუხებას იღებს, კვლავ განმარტავს და ასე შემდეგ. და ეს წარმოსახვითი გზით შორს ყოფი მეგობრის თავის გვერდით ყოფად დადგინება და თანამოსაუბრეთ დაწესება გრიგოლ ნოსელისთვის იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ყველა შესაძლო შემოპასუხება წინდაწინვე იქნეს მისგანვე განჭვრეტილი და სათანადო პასუხი გამოძგაცემული. და ეს წარმოსახვა მართალია მის მეგობარს მიემართება, მაგრამ უშუალო და რეალური შემპასუხებელი მისგან ნაუწყებ მოძღვრებასთან თვითვეა. თვითონ თავის თავს, როგორც დასაწყისში ამ ძეგლისა მანვე აღნიშნა, თავის თავს ეპასუხება, თავის თავს საწინააღმდეგო დებულებებს თავაზობს, რომ ყველა დაეჭვება მოისპოს. ჩვენ ამ მომენტს იმიტომაც გვინდა, რომ ხაზე გავუსვათ მეორე ფაქტისგან გამომდინარე, რაც სამწუხაროდ ასევე სტარად გაგების ნიადაგზე ამ დიდი მოძღვრის წინააღმდეგ სხვადასხვა ბრალდებათა საფუძველი გახდა ბოლო ხანებში. კერძოდ გულისხმობთ მის ცნობილ ნაშრომს „სულისა და აღდგომის შესახებ“, სადაც წმინდა გრიგოლ ნოსელი ესაუბრება თავის დას, დიდ წმინდანს მაკრინას. მათ შორის არის ურთიერთ დიალოგი, ეს ბრძენი მოძღვარი, ეს ქალწული ყველა საკითხს განუმარტავს გრიგოლ ნოსელს, ხოლო გრიგოლ ნოსელი თავის მხრივ დაეჭვებული ქრისტიანის მდგომარეობაში აყენებს თავს და უკიდურესად ეჭვიან, უკიდურესად საპირისპირო მართმადებლურ მოძღვრებასთან ხშირად დიამეტრულად საპირისპირო თეზას წამოაყენებს, რომ მაგრინამ შემდეგ ეს ყველაფერი აღმოფრას და ღირსეული პასუხი გასცეს. ზოგმა იფიქრა, რომ თითქოს და გრიგოლ ნოსელი აი ამგვარი მოპასუხის როლში თავის ჩაყენებისას მართლაც დაეჭვებული იყო, მართლაც ურწმუნოებდა ბევრ საკითხში, რაც რა თქმა უნდა აბსოლუტური ნონსენსია. ეს ძეგლი ჩვენ გვინასტურებს, რომ ახსენებული მოძღვრისთვის და ყველა ჭეშმარიტი მოძღვრისთვის, ზოგმა შეიძლება წერილობით უბრალოდ არ გამოხატოს, ყველასთვის ნიშანდობლივია საკუთარ თავში საპასუხო პოზიციის აღმოჩენა, რომ ყველაფერი პასუხგაცემული იყოს წინდაწინვე. თვითონვე საკუთარ თავს შეეპასუხება სხვათა პირით, სხვათა სახით, სხვებს ითავისებს, სხვებს განეკუთვნებს, ურწმუნოთ, რომლებიც მრავლად არიან, რომ მათივე არგუმენტებიც მოხმობილი იყოს და წინდაწინვე გაბათილებული. ამ შემთხვევაშიც ყველა საპასუხო თვალსაზრის წინდაწინვე განიხილავს და შესაბამის პასუხს მიაგებებს მოძღვარი და ნაშრომის აღნაგობა ჩვენ ამ მხრივ სავსებით თვალსაჩინოდ გვიჩვენებს, რომ იმ მეორე ძეგლის, იმ უდიდესი დოგმატური ძეგლის სულისა და აღდგომის შესახებ, რომელიც ახლა ვახსენეთ, ფორმაც ამგვარადვია მოძღვრისგან ჩამოყალიბებული, რომ იგი გნებავთ თავმდაბლობით, გნებავთ საკითხის ბოლომდე ამოწურვის სურვილით, თავის თავს ყველაზე უფრო დაეჭვებულ ქრისტიანთა როლში აყენებს, რაც კი სხვათაგან დაეჭვებანი გაუგია მოძღვრების მიმართ, ქრისტიანული მოძღვრების ჭეშმარიტების მიმართ, ყველა იმ დაეჭვებას აბსოლუტურად დაუფარავად და სრულიად გულწრფელად წარმოაჩენს და მაკრინას ღრმა მოძღვრების საფუძველზე, რაც მას ზეპირად არაერთის ეუწყებოდა ხსენებული ქალწულისგან, აი ამ მოძღვრების საფუძველზე ტერმინოლოგიური ჩამოყალიბებით და მოძღვრებად ჩამოყალიბებით წინდაწინვე ყველა ამ დაეჭვებას უკუაგდებს და აბათილებს და აღმოფხვრის. ამჯერადაც ჩამოაყალიბარა ეს სწავლება ქრისტიანობის არსის და ჭეშმარიტი ქრისტიანის შესახებ, შემდეგ მოძღვარი უკვე შესაძლო შემოპასუხებას მისი ადრესატისგან ასე გამოხატავს: უთუოდ მკითხავ, როგორ უნდა მოხდეს, რომ ადამიანურმა უბადრუკობამ შეძლოს წვდომა ღმერთში ხილული ნეტარებისა. ესეგე შესაძლო კითხვა გრიგოლ ნოსელმა დასვა, სხვათა შორის აქ, რასაც ჩვენ წვდომად თარგმნით, ბერძნულში გამოხატულია ტერმინით ეპექტეინესთაი, ასეთი ტერმინით, რასაც ეფუძნება ერთ-ერთი უდიდესი მნიშვნელობის საღვთისმეტყველო ცნება ეპექტასისი, და ამ ცნებაზე და ამ მოძღვრებაზე საერთოდ, რასაც ეს ტერმინი იტევს, ჩვენ არაერთგზის ვისაუბრია. უკვე ეს ტერმინი შემოავს გრიგოლ ნოსელს, რომ თავისი ყველაზე უფრო ღრმა სწავლება ღვთისადმი მარადიულად მზარდი ძლიერებით სწრაფვის შესახებ, ანუ ეპექტასისის შესახებ,
აი ეს მოძღვრება თანდათანობით გადმოსცეს და ამითვე განმარტოს, რომ არანაირად შეუძლებელი არ არის თუ ადამიანი მოინდომებს ქრისტიანობის ჭეშმარიტი აღთქმის, ანუ საღვთობუნებისადმი ბაძვის შესრულებას. ამიტომ გრიგოლი დასმულ კითხვას, რაც შემდეგშიც არის მისგან წარმოჩენილი, ბარემ ამ შეკითხვებს ჩვენ მთლიანად მოვიტანთ. გარდა იმ შეკითხვისა, რაც უკვე ვთქვით, როგორ უნდა მოხდეს, რომ ადამიანურმა უბადრუკობამ შეძლოს წვდომა ღმერთში ხილული ნეტარებისა, აი ამასთან ერთად სხვა შეკითხვებიც მოძღვრისგან, შესაძლო მოპასუხისგან, წარმოსახით ვინ მოპასუხისგან არის დასმული, კერძოდ ამგვარნი. ასეთ ბრძანებასთან ერთად, ესე იგი საღვთობუნებისადმი მიბაძვის ბრძანებასთან ერთად, ხომ ყისვე თავსავლენს უძლურებაც. როგორ ემსგავსოს ციურს მიწიერი, როდესაც თვით ბუნებაში არსებული განსხვავება აშკარას ხდის მიბაძვის მიუღწევლობას. ესე იგი იმდენად კნინობითი ადამიანური ბუნება, რომ რაღაც ზედმეტ ამპარტავნებად ხომ არჩანს, აი ეს იგულისხმება ამ შესაძლო შემოპასუხებაში, ზედმეტ ამპარტავნებად ხომ არჩანს თავის ასე მოტყუება, თითქოს მას შეუძლია, რომ უაღმატებულეს და უზენაეს ბუნებას მიჰბაძოს. ეს ხომ ცნობილება. და კიდევ შემდეგია ესეთი დაეჭვება. ისევე როგორც შეუძლებელია მზერა გაუსწოროთ ცის სიდიდეს და ბრწყინვალებას, ამგვარადვე შეუძლებელი ჩანს, რომ მიწიერი კაცი ზეციურ ღმერთს მიემსგავსოს. აი ყველა ეს დაეჭვებითი შეკითხვები, რაც მოძღვარმა თვითონვე დაუსვა თავის თავს და შემდეგ პასუხიც გასცა. ამ პასუხის დასაწყისიც კი საგულისხმოა, იმდენად ცხადია დასმულ შეკითხვათა საფუძვლის მცდარობა და ამ შეკითხვების გაბათილება იმდენად იოლია, რომ პირველივე ფრაზა მოძღვრის აი ამ შინაგან დარწმუნებულობას თავისას მკვეთრად გამოხატავს. უთუოდ ნათელია, რასაც მიუგებთ. ესე იგი ყველაფერი მისთვის გაცხადებულია. აქ საკუთრივ მოძღვრისთვის არაფერი საეჭვო არ არის. ეს კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ დაეჭვებათა წარმოჩენისას ის კი არ ცხადდება, თითქოს ეს დაეჭვებანი თვით გრიგოლ ნოსელშია, როგორც მავანთ და მავანთ უნდა დაამტკიცონ. არამედ წარმოსახვითი მოპასუხისგან, მრავალი უბირი ადამიანისგან, მრავალი შესაძლო მზაკვარისგან, ქრისტიანული ჭეშმარიტების შერყვნის მსწრაფველისგან, რაც კი შეიძლება, რომ ცილისწამებათა სახით განივრცოს, დაითესოს, აი ეს ყველაფერი მოიკრიბება მისგან წინასა, რომ წინასწარვე გააბათილოს ეს ყოველივე. მხოლოდ ესაა მიზანდასახულობა მოძღვრისა და ამაზე კვლავ კამათი და ამაშიც მართლაც დაეჭვება, რომ ეს ყველაფერი თვითონ გრიგოლ ნოსელის აზრები უნდა ყოფილიყო, არ ვიცი ამაზე მეტი გონებრივი სიბეცე რა უნდა იყოს. მაგრამ ჩვენ მთავარია, რა თქმა უნდა, გვაინტერესებს არა მავანთა თვალსაზრისი, არამედ აი ამ კითხვებს, რაც შეიძლება ჩვენშიც აღმოცენდეს ყველა ჩვენთაგანში, იმიტომ რომ რწმენითი სისავსე მოგეხსენებათ, უდიდეს ნაწილს არა გვაქვს და ძალიან მოკლებულნი ვართ ამ სისავსეს, ეს დაეჭვებანი სწორედ ასეთ შემთხვევაში იჩენს თავს და ღირსეული პასუხი ჩვენთვის უაღრესად საგულისხმოა და მოძღვარი ბრძანებს. უთუოდ ნათელია, რასაც მიუგებთ. არათუ იმას ბრძანებს სახარება, რომ ადამიანის ბუნება მიედაროს საღვთო ბუნებას, არამედ იმას, რომ ძალისამებრ კეთილ საქმეებს ხბაძოს მან თავისი ცხოვრებით. რა საქმეებით მიემსგავსებით საღვთო საქმეებს? მიემსგავსებით ყოველგვარი ბოროტებისგან ძალისამებრ განშორებით, რაჟამს განვიწმინდებით უკეთურ სიბილწეთაგან საქმით, სიტყვით და გონებით. ჭეშმარიტად ეს არის ბაძვა იმ საღვთო სისრულისა, რაც ზეციურ ღმერთს ეთვისება. არ მგონია, რომ სახარება, როდესაც იგი ზეციური მამისებრ სრულყოფას ბრძანებს, ღვთისგან ცალკევებულ რამ სამყოფლად გვიწესებდეს ცის სტიქიოს, რადგან ღმერთი თანაბრად არის დამკვიდრებული ყოველივეში და ამავე დროს თანაბრადვე ემიჯნება იგი ყველა ქმნილებას. ამრიგად, თუკი რაიმე იქნებოდა არსისგან განშორებული, არსებობაშიც ვერ დარჩებოდა იგი. ყველა არსებულს სწორი პატივით უკავშირდება საღვთო ბუნება. რაჟამს გარემომცველი ძლიერებით თავის თავში შემოზღუდავს იგი ყოვლიერებას. ამასვე გვასწავლის წინასწარმეტყველი სიტყვას და აქ დავით მეფსალმუნის სიტყვებია მოყვანილი. თუნდაც ცაში ავიდე გონებით, თუნდ მიწისქვეშეც ჩავწვდე და ჩავეძიო აზრით, თუნდ არსებულთა სამანებამდე გავავრცო სულისმიერი შემეცნება, ყველაფერს შენი მარჯვენით პყრობილად ხედავ. ამრიგად, ზემოთქმულიდან უნდა ვისწავლოთ, რომ არ განეწესება ღმერთს გამორჩეულად ზეციური სამყოფელი, არამედ ეს ითქმის მხოლოდ იმიტომ, რომ ზენა ადგილი უკეთურებისგან განწმენდილად უწყის წერილმა, ხოლო აქ ქვევით უკეთური ვნებები მოქმედებს. აქვე მიწიერყოფაში დახოხავს და იგორგლება ბოროტების მომგონი გველი, რომელიც, როგორც გვაუწყებს მის შესახებ იგაურად წერილის სიტყვა, რომ თავის მკერდზე და მუცელზე დაცოცავს იგი და მიწას ჭამს მიწყივ,
ეს გახლავთ შესაქმის მესამე თავის მე-14 მუხლი. მოძრაობის ეს სახე და საჭმლის ეს გვარი ცხადს ხდის, რომ აქ იგულისხმება ამ ქვეყნიური მიწიერი ცხოვრება, რადგან სწორედ ეს ცხოვრება თავის თავში რომ აბუდრებს მრავალსახოვანი უკეთურების ქვეწარმავლობას და საჭმლად რომ უხდება მასზე მხოხავ ხეც. ამრიგად ის, ვინც ზეციური მამისადმი ბაძვას ბრძანებს, ამით მიწიერი ვნებებისგან განწმენდას განაჩინებს, ხოლო ვნებებისგან განდგომა ხდება არა ადგილ-ადგილ გადანაცვლებით, არამედ მარტოოდენ ნებაყოფლობითი არჩევანის გზით. აქაც ფიქრობთ, ფუძემდებლური დებულებაა მოძღვრისგან მოცემული, თუ რა არის განწმენდის საფუძველი. განწმენდა ჩვენ ადრე გვისაუბრია ამასთან დაკავშირებით, განხრთობის პირველი საფეხურია ვნებათაგან საკუთარი თავისგან შორება, ვნებათ მოკვეთა და რომ ამ გზაზე დგომა და განწმენდა მიიღწევა არა იმით, რომ თქვათ ადამიანის ზეცაში დამკვიდრდეს ადგილობრივად, ადგილის მიერი გადანაცვლებით, არამედ მხოლოდ და მხოლოდ თავისი შინაგანი ბუნების ყოვლითურთი განწმენდით, ხოლო ეს აღესრულება ნებაყოფლობითი არჩევანის გზით. შემდეგ მოძღვარი განაგრძობს: ამრიგად თუ მხოლოდ გონებისეული მცდელობით არის მისაღწევი ჩვენთვის უკეთურებისგან გაუცხოება, არა ყოფილა რა სამძიმო მახარებლის მიერ ნაბრძანებს სიტყვაში, რადგან გონებისეული მცდელობა არ უკავშირდება განსაკუთრებულ და მხოლოდ ზოგისთვის დამახასიათებელ თითქოს და შესაძლებელ შრომა ჯაფას, არამედ ყველას ძალგვიც აზრის მიერად, სადაც ვინებებთ იქ მივიდეთ. ასე რომ ვინც ინებებს, ადვილი იქნება მისთვის ჰქონდეს ზეციური ცხოვრება აქვე მიწაზე. სახარებაც გვამცნებს, რომ საჭიროა ზეციურთათვის იყოს ჩვენი ფიქრი და რომ იქაურ საგანძურებში ვიუნჯებდეთ სათნოების სიმდიდრეს, რადგან ასე ამბობს: ნუ დაიუნჯებთ საუნჯეებს ამ ქვეყანაზე, არამედ დაიუნჯეთ საუნჯენი ცათა შორის, სადაც ვერც ჩრჩილი, ვერც მჭამელი ვერ მოსპობს მას, ვერც ქურდები გამოთხრიან და მოიპარავენ. ამ სიტყვებიდან ჩანს, რომ ზეციურ ცხოვრებაში არ მოქმედებს არანაირი იმგვარი ძალა, რაც გახრწნიდა ზენან ეტარებას. ის, ვინც ამ ქვეყნიური არსებობის წარსაწყმედად ადამიანთა ცხოვრების წინააღმდეგ მრავალსახოვნად ავლენს თავის ნაირფერ უკეთურებას, ჩრჩილის მსგავსად იბადება გონებაში და უარგის ხდის იმ ნაწილს, რასაც შთაენერგება. მეტიც, უმალვე თუ არ მოვაცილებთ მას ამ ნაწილს, თავისი მჭამელობითი და შთამთქმელობითი ძალით მომდევნოზე გადახო ხდება და რა ნაწილსაც მიაღწევს ამ მოძრაობით, გახრწნილების კვალს შთახბეჭდავს მასში. თუ აღმოჩნდა, რომ ადამიანის შინაგანი ნაწილები საიმედოდ არის დაცული, მაშინ ეს ძალა გარედან უმსაკურებს მას განსაცდელთა მიერ და ამ ქვეყნიურ სიამეთა გზით გამოსტყუებს გულის საუნჯეს, ან სხვა რა ვნების ძალით სათნოებისგან დაუცარიელებს სულის ჭურჭელს. ამ კიდევ მრისხანების, მწუხარების თუ სხვა რამ ამგვარი ვნების შედეგად აზროვნებას განუძარცვავს მას. აი ეს მთელი უღრმესი მღვდელმეტყველება, ასე შეგვიძლია ვთქვათ, სათნოებითი მოძღვრების შესახებ, ასკეტური ღვაწლის შესახებ, თანდათანობით ხდება ჭეშმარიტი და ღვთისმეტყველური დაფუძნებულობა იმ განდეგილური მოღვაწეობისა, რაც მეოთხე საუკუნიდან საყოველთაოდ ვრცელდება და მკვიდრდება საეკლესიო ცხოვრებაში, ქრისტიანთა ყოფაში და კაბადოკიელ მამათაგან მოძღურებად ჩამოყალიბებული, ერთი მხრივ ბასილი დიდისგან, როგორც თავითვე ამაზე აღნიშნავდით, მონასტიციზმის არსებითა დაფუძნება და მეორე მხრივ გრიგონოსელისგან საღვთისმეტყველო წვდომით ტერმინოლოგიურად ჩამოყალიბება და გამოთქვა მოძღვრებისა ასკეტური ღვაწლის, როგორც განხრთობის გზის საფუძვლის შესახებ, აი ეს ყოველივე კაბადოკიელთა საღვთისმეტყველო ღირსებების ერთ-ერთი მწვერვალი გახლავთ. ამიტომ ეს სიტყვები, რაც ჩვენ ახლა წავიგითხეთ, რაც ციტატას მოვიტანეთ, ფიქრობთ, ყველა ქრისტიანისგან გულდაგულ უნდა იყოს აქმული, შეთვისებული, მრავალგზისგან მეორებული, იმიტომ რომ შეკუმშულად მასში მთელი საეკლესიო მოძღვრება დაუნჯებული. და შემდგომ დასკვნა მოძღვრისა ყოველივე ზემოთქმულთან დაკავშირებით, განხრთობის გზასთან დაკავშირებით, ქრისტიანობის აღთქმასთან დაკავშირებით და თვითამნაშრომის დამაბოლოებელი მონაკვეთი. ამრიგად თუ უფალი ამბობს, რომ ზენა საგანძურებში არც ჩრჩილია, არც მჭამელი, არც ქურდობის სიავე, რასაც მოაქვს ყველაფერი ის ზემოთ რომ ვახსენეთ, დაე ჩვენც იქ გადავიტანოთ ჩვენი სავაჭრო, სადაც არა მხოლოდ მარად განუძარცველად და დაულევნელად შეგვინარჩუნდება საუნჯე, არამედ
თესლთან მსგავსად მრავალჯერად შენამატსაც შეიძენს იგი, რადგან წინდის მიმღების ბუნებითი ღირსების შესაფერისად გადიდდება საზღაურიც. ისევე როგორც ჩვენ, მოქმედებთ რა საკუთარი ბუნების შესაბამისად, ღარიბული შესაწირავი მიგვაქვს, რადგან ამგვარნი ვართ ბუნებით, მსგავსადვე ის, ვინც ყოვლითურთ მდიდარია, რაც ბუნებით აქვს, ჭეშმარიტად უკუმიხმადლებს მათ, რომლებმაც წინდი გაიხეს. ესე იგი, აქ რა ღრმასწავლებაა, რომ ქნილება, რომელიც ღარიბია, ღარიბული შესაწირავის მიმტანია, ესაა მისი ბუნებითი თვისება. მაგრამ, რადგან ვიცით, რომ ბოძებელი ყოვლითურთ აღმატებულია ჩვენზე და ყოვლად მდიდარია, ისიც მისი ბუნების შესაბამისად იმოქმედებს და არათუ იგივეობრივ საზღაურს მოგცემს იმ შესაწირისა, რაც ჩვენ მივიტანეთ, არამედ განუზომლად უფრო აღმატებულს, იმიტომ რომ ამგვარია მისი თვისება, მისი ბუნება. ჩვენ ჩვენი ბუნების მიხედვით უნდა ვიმოქმედოთ, რაც ძალგვიცის უნდა მივიტანოთ შესაწირავად, რაც არ უნდა კნინი და ღარიბული ჩანდეს ეს უფლის სიდიადის წინაშე და გქონდეს დიდი სასოება იმისა, რომ როგორ ჩვენ ბუნებითად აღვასრულეთ საქმენი და შესაწირავი გავიღეთ ჩვენი ბუნების დაკვალობაზე, ისიც მოძებელიც თავისი ბუნების დაკვალად მოგვანიჭებს ჩვენ, ხოლო მისი ბუნება ყოვლითურთი სიმდიდრეა, განუზომელი და აღუწყავი აღმატებულობა სიკეთეებისა და ამ ყოველივეს უშურველად მოგვაგებს ჩვენი ღარიბული შესაწირავის სანაცვლოდ. ამრიგად, ვინც იმდეს დააუნჯებს საღვთო საგანძურებში, რამდენიც მას ძალუც, აი ესაა გადამწყვეტი, რაც არ უნდა ღარიბული იყოს, კვლავ აღნიშნავ, თუ ეს ჩემი ძალისხმევის მაქსიმუმია, თუ მე ყველაფერი გავიღე ჩემი, ისე როგორც იმ ქრივმა თავისი ორი წულილი, ძველ ქართულად რომ ვთქვათ, მაგრამ მისთვის ეს მთელი ქონება იყო, შესაბამისად უფალიც სრულყოფას და სიდიადეს მისაგებლისას ყოვლად უშურველად მიაგებს მას. ამიტომ ამბობს მოძღვარი და უსვამს ხალხს, რამდენიც მას ძალუც. ესაა გადამწყვეტი. ამრიგად, ვინც იმდეს დააუნჯებს საღვთო საგანძურებში, რამდენიც მას ძალუც, ნუღარი შფოთებს იმის შიშით, თითქოს საზღაურსაც გაცემულის სწორად მიიღებს. არამედ სასოებდეს უფალს, ვინც აღუთქვა მცირეთა ნაცვლად დიდთა უკუმიგება, მიწიერთა წილ ზეციერთა, წუთიერთა წილ მარადიულთა, რომელთა ბუნება იმგვარია, რომ არც ამ მარადიულთა ბუნება, ესე იგი, რომ არც გონებით აღიქმება, არც სიტყვაში განიმარტება. ღვთის სულიერი წერილი ასე გვასწავლის მათ შესახებ და აქ პავლე მოციქულის ცნობილი სიტყვებია მოტანილი, რაც ჩვენ არაერთის განგვიმარტავს ეკლესიის მამათა მოძღვრების კვალობაზე, ზეციური წიაღის შესახებ თქმული სიტყვები, რაც მისი ამქვეყნიური ზეატაცების მესამეცაზე ზეატაცების გამოხატულება გახლავთ, ესა პირველი კორინთელთა მესამე ცხრა, იმ საუნჯეთა შესახებ, რაც არც თვალს უხილავს, არც ყურს სმენია, არც ადამიანის გულამდე არ მისულა, ის რაც განუმზადა ღმერთმა მის მოყვარულებს. ესე იგი, არამხოლოდ იმის იმედი უნდა ვქონდეს, რომ უფალი მდიდრად მოგვაგებს ჩვენი ძალისამებრი, თუნდაც ძალიან ღარიბული, მაგრამ ჩვენი ძალის შესაბამისი შესაწირავის კვალობაზე, არამედ კიდევ მეტი სასოება შთაგვენერგება პავლე მოციქულის სიტყვებით და გრიგოლ ნოსელის სიტყვებით, რომ ისეთ აღმატებულს მოგვაგებს, რასაც უბრალოდ ჩვენი ყოველგვარი წარმოდგენა სიმდიდრის შესახებ ბევრ წილად ჩამორჩება. ესე იგი, ვერასოდეს რომ ვერ წარმოვიდგენთ ვერანაირი სიტყვით, ვერანაირი აზრით, აი ისეთი განუზომლად აღმატებული ჩვენს გონებაზე, თუნდაც სიმდიდრის შესახებ ჩვენ ყველაზე უფრო აღმატებულ წარმოდგენაზე უმდიდრესი მისაგებელი იქნება ღვთისგან. და ბოლო სიტყვებში გრიგოლ ნოსელი კვლავ ადრესატს იხსენებს, დასაწყის ეპისტოლისას კვლავ უბრუნდება, რომ მან დააკლო გარკვეული დროის განმავლობაში ეპისტოლეთა მიწერა მის მეგობარს, მაგრამ ამით, ამ ვრცელი და ასეთი ღრმა ნაშრომით ჭეშმარიტად აუნაზღაურა ეს დანაგლისი. ჩვენ არ ვთვლით, რომ ამ მხრივ, როდესაც გრიგოლ ნოსელი განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს ამჟამად მინაწერი წერილის დიდ მოცულობაზე, სივრცელეზე, ფიზიკური მოცულობა იგულისხმებოდეს. ეს ნაშრომი არ გახლავთ დიდი მოცულობის და საეჭოა, რომ აი ასეთი მოცულობის ნაშრომი გრიგოლ ნოსელს ეგულისხმა, როგორც დიდი ზომის ეპისტოლე, მრავალი ეპისტოლის დამტევი. აქ უეჭველად აქცენტი არის შინაგან განვრცობაზე, შინაგან სიმდიდრეზე და შინაგან სიდიდეზე, შინაგან განსაკუთრებულ მოცულობაზე და მართლაც ეს ნაშრომი მიუხედავად მოცულობითი სიმცირისა უდიდესი მოძღვრების დამტევია, როგორც უკვე ვაჩვენეთ. აი ამ საგიც უბრუნდება ბოლო სიტყვებში მოძღვარი და ასე მიმართავს თავის ადრესატს. ამ ნაწერით ძვირფასო გვამო, გვამი მოგეხსენებათ მიმართვითი ფორმა იყო, არამხოლოდ ის შევავსეთ, რაც აქამდე დაგაკელით, არამედ სამომავლო გულნაკლულობაც წინასწარ გამოვისყიდეთ.
ესეც იმის დამადასტურებელია, რაც უკვე აღნიშნეთ. ესე იგი, ისეთი მოძღვრება არის გადმოცემული, რამაც მომავალიც უნდა შეგივსოს. აქ რომ მხოლოდ წერილობით მხარეზე იყოს და ამ წერილის განსაკუთრებულ რაღაც მოცულობაზე იყოს აღნიშნვა, ამგვარი სიტყვები მისგან გამოთქმული არ იქნებოდა, იმიტომ რომ რაც არ უნდა ვრცელი წერილი მიეწერა ამჟამად გრიგოლ ნოსელს, სამომავლო გულნაკლულობას იგი ვერ შეავსებდა. სამომავლო გულნაკლულობა მხოლოდ მოძღვრებამ შეიძლება ამოავსოს. ამიტომ თვლით, რომ აქ მოძღვრების სიღრმეზეა ხაზგასმა. ამ ნაწერით ძვირფასო გვამო არა მხოლოდ ის შევავსეთ, რაც აქამდე დაგაკელით, არამედ სამომავლო გულნაკლულობაც წინასწარ გამოვისყიდეთ. განიხარე უფლის მიერ და მუდამჟამს იმას ესწრაფოდე, რაც ღვთისთვისაც საამურია და ჩვენთვისაც საწადელი. ჩვენ სამ სიტყვებით დავაბოლოებთ ამ ძეგლზე საუბარს. გმადლობთ ყურადღებისათვის.